Oh, we were discussing about the ჩვენ განვიხილეთ რუპა შიქშა შრი ჩაიტანიას დარიგება რუპა გოსვამისადმი მე თქვენ გთხოვეთ რომ გამომყოლოდით იმ ადგილზე სანგამზე სადაც სამი მდინარე ერთმანეთს ერწყმის განგა იამუნა და სარასვატი First we should go to take bath. პირველ რიგში ამ სამ მდინარეში უნდა განვიბანოთ განგაში იამუნაში და სარასვატიში შემდეგ იქ უნდა მივიდეთ სადაც რუპა გოსვამი და ანუპამა გოსვამი ისხდნენ შრი ჩაიტანიას ტერფებთან ჩაიტანია მაჰაპრაბჰუმ რუპა გოსვამის უთხრა შენ კვალიფიცირებული პიროვნება ხარ შენ შეგიძლია ჩემი საკრალური სურვილების შესრულება მე მინდა გადმოგცე დიადი რამ სიყვარული და ერთგულება ეს არის კრიშნა პრემა ანუ რასა ის უსაზღვროა რასას ოკეანე ძალიან ღრმა და უნაპიროა ჩვენ მას ვერ ჩავწვდებით მე ამ ოკეანის მხოლოდ ერთი წვეთი მინდა გადმოგცე მხოლოდ ერთი მისი წყალობით ჩემი სურვილის შესრულებას შეძლებ და ჩაიტანია მაჰაპრაბჰუმ მოწყალედ გადასცა კრიშნა პრემა ღვთაებრივი წყვილის ეს სიყვარული რა სიყვარულზეა საუბარი შრიმატი რათიკას განწყობა რომელიც კრიშნამ რათიკას სთხოვა მისგან აიღო რა სიყვარულია ეს იწყება პრანაიასგან რაგა ანურაგა ბჰავა მაჰაბჰავა რუთა ანირუთა მოჰანა მადანა განსაკუთრებით შრიმატი რათიკას განწყობილება მაჰაბჰავამდე კრიშნამ იცის რა ხდება მაგრამ ამის შემდეგ უკვე აღარ მან არ იცის რა ხდება შრიმატი რათიკას გულში როგორ კარგავს ის ჭკუას კრიშნას გამო კრიშნა სწორედ ამის შეცნობა სურს მაჰაპრაბჰუ მოდის რათა თავისი სამი საკრალური სურვილი აისროლოს როცა რუპა გოსვამი ჯაგანათაპურიში იყო რასიკა ტატვა გიანა ვაიშნავებთან ერთად და იქ მაჰაპრაბჰუმ სთხოვა წაიკითხა ის რაც მან დაწერა რუპა გოსვამი წიგნი დაწერა უთხრა ჩაიტანიამ იქ მყოფთ მაგრამ მე ვთხოვე რომ ეს წიგნი ორ ნაწილად გაეღო ახლა კი მე შენ გთხოვ რომ მანგალაჩარანას შლოგები წაიკითხო რუპა გოსვამი ვერ ბედავდა წაკითხვას მაჰაპრაბჰუმ რამდენჯერმე სთხოვა მერე სვარუპა დამოდარამ და რაია რამანანდამაც სთხოვეს და რუპა გოსვამიმ წაიკითხა ეს ტრიქონები მაჰაპრაბჰუ თავად უზენაესი უფალია ის თავად არის ნანდა ნანდანა ახლა ის შაჩი ნანდანას სახით მოვიდა რატომ მოვიდა ვინ არის ის ის მოვიდა შრიმატი რათიკას შინაგანი განწყობილებით აიღო მისი სხეულის სილამაზე კრიშნა აქ ოქროს სხეულით მოვიდა და გამუდმებით იმეორებდა ო კრიშნა
რატომ მოვიდა? სამარპაიტამ უნატო უჯვალო რასამ შრი ფაქტი შრიამ. რა არის გადმოცემული ამ სიტყვებით? მას სურდა ყველასთვის ეჩუქებინა ის, რასაც ასე იშვიათად იძლევა. ბრაჰმას ერთ დღეში ერთხელ. ჩარინჩირად. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მას ეს საჩუქარი არასოდეს მიუწია ადამიანებისთვის. უბრალოდ ეს მოხდა ძალიან დიდი ხნის წინ. კაცობრიობას ეს მან ბოლოჯერ მაშინ გადასცა, როცა მოვიდა როგორც შაჩინანდანა. რატომ? სავარბაიტუმ. და რის მოცემას აპირებდა? უნატა უჯვალა რასა შრი. არ დაყოთ ეს სიტყვები, ეს ერთი სიტყვაა. უნატა უჯვალა რასა სვაფაქტი შრიამ. რა არის ეს ასეთი? რა არის უნატა უჯვალა რასა? ეს არის ის, რაც მხოლოდ შრიმატი რათიკას, ლალიტას, ვიშაქას ეკუთვნის. შრიმატი რათიკას ჯგუფს. ეს არის ის, რაც კრიშნას აკონტროლებს. მაგრამ მაჰაპრაბჰუ ამის მოსაცემად არ მოსულა. რა არის უნატა უჯვალა პარაკია ბჰავა? განეს მეგობრულ სიყვარულს ნიშნავს? შრიდამასი, სუბალასი, მათუმანგალასი და სხვების? იქნებ ეს მშობლების სიყვარულს მოიცავს ნანდასი და იაშობასი? არა, ეს სხვა რასაა. ეს ძალიან ამაღლებული რასაა. მაგრამ უნატა უჯვალა რასა არ არის. უნატა უჯვალა რასა გოპების გზნობებია. მაგრამ მაჰაპრაბჰუ იმისთვის არ მოსულა, რომ ეს მოეცა. უნატა უჯვალა რასა შრი სვა ფაქტი შრიამ. სვა ნიშნავს მის პირად საკუთრებას, თავისას. ვინ არის კრიშნას სული და გული? ეს რათიკაა. მაგრამ საქები ისინი ყველანი შრიმატი რათიკასთან ერთად არიან. ისინი შრიმატი რათიკას კაია მიუხები არიან. პირადად მისი გამოვლინება. რათიკა ლიანას გავს. დანარჩენი კი ფოთლებს. ისინი ამ ლიანის ფოთლები და მანჯარები, ანუ ყვავილები არიან. სვა ნიშნავს რათიკას. ის ვლადინის, სამვით და სათენის გაერთიანებას წარმოადგენს. ის სვარუპა შაქტია. ის არ განსხვავდება კრიშნასგან. ის იგივე კრიშნაა, მაგრამ ლილების გამო ისინი ორნი არიან, როგორც კრიშნა და როგორც რათიკა. राधा कृष्ण प्रणय विकृति. So here what to samarpayitum, what to give? რას ნიშნავს აქ სამარპაიუტამ? What is Sri Bhakti? ის რასაც ჩაიტანია გვაძლევს, სვა ფაქტი შრიამ. რას ნიშნავს შრი? შრი ნიშნავს სილამაზეს. მაგალითად ავიღოთ ლიანა, მხოლოდ ლიანა. ღერო. მას თუ ფოთლები და ყვავილები არ ექნება. No manjaris. Only creeper is that. Is there any beauty? განა ის ლამაზი იქნება. რაშია? ლიანას სილამაზე. მისი სილამაზე ფოთლებში, მანჯარებში, ყვავილებში და ტკბილნაყოფშია. მას რა არის შრი? როცა ნაზინიავი დაუბერავს, ფოთლებს და ყვავილებს შეარხევს, აათამაშებს. ყვავილები აცეკვდებიან და თითქოს ამბობენ. ჰო არა, შეხვედრა და განშორება. ეს არის ლიანას სილამაზე. ამგვარად საქმეები, რათიკას მეგობრები, რათიკას სილამაზეა. ჩაიტანია სწორედ ამას გვაძლევს. შრიმატი რათიკას სილამაზეს, მის სამკაულებს. არა თავად შრიმატი რათიკას განწყობილებას და გზნობებს. ეს განწყობილება მხოლოდ რათიკასია. ის არავის ეკუთვნის. ის რათიკასი და მისი მეგობრებისაა მხოლოდ. ჩვეულებრივი სულებისთვის ის მიუწვდომელია. განპირობებული ისევე როგორც გათავისუფლებული სულებისთვის, მათი ბუნებიდან გამომდინარე, ეს მიუწვდომელია.
ეს მათთვის არ არის. ის გვაძლევს განწყობილებას, რისი საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია ვემსახუროთ ღვთაებრივ წყვილს. რათასა და კრიშნას და მათ, ვისაც აქვს ეს ამაღლებული სიყვარული. სწორედ ამისთვის მოვიდა ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ. ისეძლება მათ, ვინც მიისწრაფვის ამისკენ. ვინც რუპა გოსვამის ხაშია, ანუ რაგანუგასაც კი არა, მხოლოდ რუპანუგას. მე არაერთხელ აგიხსენით თუ რა არის რაგანუგა. მაჰაპრაბჰუ ამის მოსაცემად მოვიდა. რატომ გვაძლევს ამ ყველაფერს? იმიტომ რომ უსაზღვროდ მოწყალია. ის რასიკაა. Parama Karuna Krishna Rashika Shekhar. Parama Karuna Krishna Rashik Shekhar. Krishna ჩვეულებრივი პიროვნება არ არის. He is not only a devotee. ინდოეთში ბევრი ადამიანი ცხოვრობს, ვისაც გონია რომ მაჰაპრაბჰუ ადამიანია. უბრალოდ ერთგული. ჩემი გურუდევა და არც შრილა პრაბჰუპადა არასოდეს აყენებდნენ მაჰაპრაბჰუს ღვთაებებს ორივე აწეული ხელით, როგორც ცეკვისას ხდება ხოლმე. არა, მათი ღვთაება ერთი აწეული ხელით იყო და მეორე კი ძირს ჰქონდა დაშვებული. პირველ რიგში ყველანი მათ სწავლებას უნდა გაყვნენ. ყველანი უნდა მიხვდნენ, რომ ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ თავად კრიშნაა. ეს ამაღლებული ხედვაა. ჩვენ უნდა შევწყვეტ ამ ჭეშმარიტებას. შრილა ბჰაქტისიდჰანტა სარასვატი თაკურა, შრილა ნაროტამა დასა თაკურა. ყველანი ისინი აყენებდნენ მაჰაპრაბჰუს ღვთაებებს დაშვებული ხელებით. ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ ამისთვის მოვიდა. ის რასიკა შექარა და იმავდროულად პარამა კარუნა ამ ორი რაღაცისთვის რადგან ის პარამა კარუნა ამიტომ სურს ყველას მისცეს სხვა ბჰაქტიშნია იმავდროულად ის რასიკაა მას სურს დატყვეს შრიმატი რადიკას შინაგანი განწყობილებით ეს არის მისი ორი მთავარი სურვილი. ამიტომაც მოიღო რუპა გოსვამიზე მთელი თავისი წყალობა და უთხრა ერთ წვეთს გაძლევო და მისი საშუალებით ყველაფერს გაიგებო. ჩვენ ვქადაგებთ. შეიძლება ჩვენ ვიმყოფებით მადჰიამა ადიკარის დონეზე. ჩემს თავზე სწორედ ასე ვფიქრობ, რომ მადჰიამა ადიკარის საფეხურზე ვცდილობ ასვლას. მაგრამ არც მადჰიამა ადიკარიც, არც მადჰიამა მადჰიამას და არც მადჰიამა უტამას დონეზე მყოფთ არ შეუძლიათ ჩვენი უმაღლეს დონეზე შთაგონება. ურთიერთობა მათთან, მათი დარიგებები, ჰარიკათხა ეს ეხმარება ერთგულებს, მაგრამ მადჰიამა ერთგულს არ შეუძლია გითხრას. დაეპრემა გამოვლინდეს შენ გულში და ეს მართლაც ასე მოხდეს. არა, მადჰიამა ადიკარის ეს არ შეუძლია. ვის შეუძლია ეს? უტამა კანიშთასაც კი არ შეუძლია. ეს შეუძლია მხოლოდ უტამა მადჰიამას და უტამა უტამას. ისეთ პიროვნებას, როგორც ნარადამუნია. კრიშნამ ნარაიანას ფორმით უთხრა უფალ ბრაჰმას. მე აგიხსნი ჩატურ შლოკას, შრიმად ბჰაგავატამთან. Gyanam paramam guhyam jad vigyan samanvitam grihan. He told so many things. Krishnam ბევრი რამ უთხრა, მაგრამ ბრაჰმა ვერ მიხვდა და მაშინ თავისი წყალობელი მზერით მან ბრაჰმას ყველაფერი გადასცა. მხოლოდ მზერით. და ყველაფერი ნათელი გახდეს შენთვის. და გამოვლინდეს ყველაფერი შენს გულში და უფალი ბრაჰმა იმ წამსვე ყველაფერს მიხვდა. ყველაფერი ეს გაემხილა. უფროსი ერთგულები ბრიჰად ბჰაგავატამრიტას კითხულობენ. გოპა კუმარის ისტორიას. გოპა კუმარი ყველაფერს მოუყვა თავის მოწაფეს. აბსოლუტურად ყველაფერს.
მოწაფე მიცოდა ეს ყველაფერი გაგონილი ჰქონდა, მაგრამ ვერ წვდებოდა მაინც, ვერაცნობიერებდა. ცხენებლები არ მოსდიოდა თვალებიდან, გული არ უდნებოდა და რა ქნას მაშინ გოპაკუმარმა. და რა ქნა მაშინ გოპაკუმარმა. მან ხელი დაადო თავის მოწაფეს და უთხრა, დაე ყველაფერი გაგენდოს. და იმ წამსვე მოწაფეს ყველაფერი გაემხილა. და იმ წამსვე გოლოკა ვრინდავანზე წავიდა. ის უცბად პირდაპირ გოლოკა ვრინდავანში აღმოჩნდა. ამას განსაკუთრებული წყალობა ჰქვია. ჩვენ არ შეგვიძლია ასე. ამის ძალა არ შეგვწევს. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ჩვენი სიტყვებით რომ დავეხმაროთ როგორმე ერთმანეთს. ნარადას კი შეუძლია ეს. თუ შრიმატი რათიკა ერთი წამით მაინც შემოგხედავთ ეს მოხდება. შრი რუპა გოსვამის შეუძლია ამის გაკეთება, ფაქტივნო და თაკურას შეუძლია ეს. შრილა პრაჰუპადასაც ისინი ძალიან ძლიერნი არიან. ასე რომ მაჰაპრაბჰუმ თქვა, მე მხოლოდ ერთ წვეთს გაძლევთ. შეუძლია რომ მადემა ადიკარიმ თქვას, მე გაძლევთ ერთ წვეთს? არა, ის ვერ მოგცემთ, მას არ აქვს ასეთი ძალა. ამიტომ თავიდან წიგნები უნდა გადავშალოთ და მაჰაპრაბჰუს და მის თანამგზავრებს წყალობა ვთხოვოთ, რათა წყალობა მოგცენ და ჩვენ გავიგოთ რაღაც ამ წიგნებიდან. მაჰაპრაბჰუმ ერთი წვეთი მოგცა. რა თქვა მან? So he gave one drop and he was telling what? Oh, we have discussed so many things. ბევრი რამ უკვე განვიხილეთ, ახლა რამდენიმე მომენტს მინდა შევეხო. ब्रह्मांड भ्रमिते कोनो भाग्यवान जीव गुरु कृष्ण प्रसादे पाय भक्ति लता. Any guru and Vaishnava. Guru და ვაიშნავები განსაზღვრული მისიით მოდიან. ნარადა მთელ სამყაროში დამოგზაურობს. ის არიგებს სიყვარულს. მან ეს მისცა თრუვა მაჰარაჯას, პრაჰლადა მაჰარაჯას, ბევრ პიროვნებას, ვიასადევს, ვალმიკის, ძალიან ბევრ პიროვნებას. პრაჩეტებს. But he gave it to ნარადა ამას ერთგულთა დონის მიხედვით აკეთებდა. ის არ იძლეოდა ერთი და იმავე პრემას. So a guru, რომელ გურუზე ვსაუბრობთ? Then something comes. Tasmat gurum prapaddeta jigyasu shabde parecha. We have discussed also all these things. So that very guru ასეთი გურუ კრიშნისგანაა უფლება მოსილი. ფაქტი რომ მისცეს ყველა ჯივას, უფრო მეტიც. თვითონაც მისდევს. ამ პრაქტიკას თვითონაც შეიცნოს ყველაფერი და მას არ აქვს არავითარი მატერიალური სურვილები. ვის გულშიც არის ფაქტი, იმას შეუძლია ფაქტის თესლის მიცემა. ისინი საგანძურის მსგავსნი არიან, მათ შეუძლიათ მოცემა. ისევე როგორც ბჰაქტივედანტა სვამი, რომელიც მოვიდა ამ სამყაროში და რამდენიმე წლის განმავლობაში არიგებდა ფაქტის თესლს. ვისგან მიიღო მან ეს? თავისი გურუდევასგან. მან გადასცა, ვინ იყო მისი გურუ? ჯაგად გურუ შრილა ბჰაქტისიდჰანტა სარასვათი პრაჰუპადა. თავის მხრივ იმან საიდან მიიღო ეს თესლი? ბჰაქტივინო და თაკურასგან და გაურა კიშორადასა ბაბაჯი მაჰარაჯასგან, მთელი პარამპარასგან. ამ გირლანდიდან ერთი ყვავილიც რომ ამოვიღოთ, გირლანდა დაიშლება. უნდა არსებობდეს უწყვეტი კავშირი კრიშნასა და ბრაჰმას შორის. შემდეგ მოდიან ნარადა, ვიასა, შუკადევა, გოსვამი, მთელი გურუ პარამპარა, კავშირი ჭეშმარიტ მაჰაბჰაგავატა ვაიშნავებს შორის. მაგრამ ჩვენ თუ უარყოფთ ამ პარამპარას, ანდა შეურაცხყოფას მივაყენებთ მათ. ამოვიღებთ თუნდაც ერთ ყვავილს, მთელი ჯაჭვი დაირღვევა. აქედან გამომდინარე მარტო ჩვენს გურუდებს კი არ უნდა ვცეთ პატივი, არამედ მთელ გურუ პარამპარას.
there is link from Guru, from არსებობს Krishna, უწყვეტი კავშირი Srimati Radhika, კრიშნასგან მომავალი, რათქიკასგან მომავალი, ყველა მაჰაბჰაგავატა გურუებიდან მომავალი. those we are გურუ პარამპარა ვერ იქნება აგებული მადია მადიკარებზე, ანუ ჩვენზე. მათგან ვინც ჯერ ვერ შეიცნო ყველა ჭეშმარიტება. ვის გულშიც ჯერ არ არსებობს წმინდა ფაქტი. ჩვენ შეგვიძლია ლოცვები აღუვლინოთ ამ პიროვნებებს, მაგრამ არ უნდა ჩავთვალოთ, რომ ჩვენ გვაქვს ეს ფაქტი. ჩვენ ვერ მივცემთ ფაქტილატაბიც ვინმეს, მაგრამ თუ ჩვენ მივდივართ ამ პროცესს, ფაქტის, გურუ პარამპარას, მაშინ ჩვენ გულებში ჩაიდება ერთგული სამსახურის თესლი. Then he can give Guru Krishna Prasade by Bhakti Lata Bij. What is this Bhakti Lata Bij? რა არის Bhakti Lata Bij? შრათა ეს ფაქტის თესლის გარეგნული გამოხატულებაა. ეს თავად თესლი არ არის. რა არის ეს? გურუ იძლევა წყალობას, რომ ემსახურო რათა კრიშნას. სწორედ ეს სურვილი, რომ ემსახურო კრიშნას არის თესლი. კრიშნა იძლევა ამას და მოწაფე იღებს მას. მაშინ წარმოიქმნება შრათხა. स्मेना श्रद्धा कहे कृपा श्रद्धा शब्द कहे सुदृढ़ निश्चय कृष्णे भक्ति कइले सर्व कर्म कृता he is not even following შესაძლოა მოწაფე არც მისდევს ყველა პრინციპს that if I will მაგრამ იცის რომ თუ მე ვემსახურები კრიშნას ყველა სირთულე გადაიჭრება ჩემი ცხოვრება წარმატებული იქნება